Salome Zurabishvilis კიდევ ერთხელ ეთქვა უარი პრეზიდენტობის კანდიდატად და რეგისტრირებაზე. Сапелацио სასამართლომ არ დააკმაყოფილა ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის სარჩელი და ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება. Процесის დასრულების შემდგომ კომენტარი გააკეთა Саломе Зурабишвилმა და სასამართლოს გადაწყვეტილებას სახელმწიფო სირცხვილი უწოდა. Მან ჟურნალისტებს დოკუმენტი აჩვენა, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტად გახდომის შემთხვევაში მზად იყო საფრანგეთის მოქალაქეობა დაეთმო. დღევანდელი გადაწყვეტილება არის სირცხვილი. თინაბიჯი გადავდგი. ეს იყო მისვლა საფრანგეთის საელჩოში და შეტანა დათმობის თხოვნაზე, რომელიც დაკმაყოფილებული იქნებოდა იმ დღესვე, როცა საქართველოს მოსახლეობა ამირჩევდა პრეზიდენტად. რაც სასამართლომ არც მკითხა, არ აინტერესებდათ და ამბობდნენ, აცხადებდნენ, ამტკიცებდნენ, რომ შეუსრულებადი არისო. თბილისის სააპელაციო სასამართლომ, როგორც ფაქტობრივი, ასევე სამართლებრივი თვალსაზრისით შეამოწმა პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებები, გაიზიარა მისი სამართლებრივი შეფასებები, ამდენად გადაწყვეტილება არის კანონიერი. მიგვაჩნია, რომ სასამართლომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. Зурабишвилисგან განსხვავებით, ცესკომ პრეზიდენტობის კანდიდატად დაარეგისტრირა ორმაგი მოქალაქეობის მქონე კიდევ ერთი კანდიდატი, ზურაბ წიწუაშვილი. წიწუაშვილის რეგისტრაციის მხოლოდ პირველი ეტაპი აქვს გავლილი და საარჩევნო ადმინისტრაცია მისგან მხარდამჭერთა ხელმოწერების წარდგენას ელის. ჩვენ არ ვიცით როგორ დაგვირეგისტრირდით, იმიტომ რომ ჩვენ შესაბამისად მივიტანეთ განცხადება, სათანადო თვითონ შესრულებული, ყველაფერი არის იურიდიულად სწორი. თუ ამხელა ორგანიზაციამ ასეთი მნიშვნელობის დონე, რომელიც არის პრეზიდენტობის არჩევნები, ასეთ შეცდომებს უშვებს, მარტივ შეცდომებს, მაშინ ჩვენ წინ ვერ წავალთ. ორმაგი მოქალაქეობის მქონე ზურაბ წიწუაშვილი პრეზიდენტობის კანდიდატად რის საფუძველზე დაარეგისტრირა, ამის შესახებ ცესკოს კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია.